დაიწყოთ. რომელი მწერლის გამგონილი ოლქია იოკნაპატოფა? ფოკნერი. სწორია, რომელსა უკნეში გამოიცა ელემენტარული ნაწილაკები? მეოცე. სწორია, რომელი მწერლის პერსონაჟია ტრის პრაიორი? შემდეგი. ვერონიკა როთის ვის მოთხრობა ექვსი ნაპოლეონი? კონდოილი. სწორია, რომელი წიგნის პერსონაჟია ტიტა დელა გარსა? შემდეგი. როგორ წყალია შოკოლადისთვის რამდენ მოელვარე მზეს ხვდება მოსენის? სწორია, რომელი მწერლის მშობლიური სოფელია ჩარგალი? ვაჟა. სწორია, მარტიტან ვის უწოდებენ მეფის მკვლელს? შემდეგი ჯეიმი ლანისტერს, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს ბერლინი ალექსანდრ პლაცის სიუჟეტი. გერმანია. სწორია, რომელი წელის პერსონაჟია მოლპლენდერცი. შემდეგი დეფოს უისი ლექსიამ თაწმენდის ფარე. გალტიონი. სწორია, სადორი მწერალია ჯონათან საფრანფოერი. ინგლისელი. ამერიკელი, როულინგთან რომელი ქვეყნის მაგიის სკოლა დურმსტრანგი. ბულგარეთი. სწორია, რომელმა ძოლბერძენმა მოგვითხრა ოდისევსზე. არის შემდეგი ჰომეროსმა დაასრულეს ჯობს სიცოცხლესა ნაძრის. ციკუნ სახელოვანი. სახელოვანი. სწორია, რომელი წერალთან ხვდებით სიყვარულის სამინისტროს. ორუელი. სწორია, კომიქსების რომელ კომპანიას ეკუთვნის აქვამენი. დისი. სწორია, რანაი წერდა კამილო ხოსელა. ესპანურ. სწორია, რომელი ქართული წიგნია კანიბალია და. შემდეგი. ბახსოლიანის წარმოშობით რომელი კუნძულიდანაა ვიტო კორლეონე. სიცილია. სწორია, ფიოდორ დოსტოევსკის მდარი სახლის. ჩანტერები. სწორია, დრო ამოიწურა და გიორგიმ დააგროვა 14 სწორი პასუხი.